საქართველოში ოფიციალური ვიზიტით ყაზახეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი იმყოფება. ალიხან სმაილოვი თბილის დელეგაციასთან ერთად ესტუმრა დახვედრის ოფიციალური ცერემონია დილით თავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა. ამ წუთებში კი პირისპირ და გაფართოებულ ფორმატებში შეხვედრა მიმდინარეობს საქართველოსა და ყაზახეთის პრემიერებს შორის. თავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, შეხვედრის დასრულების შემდეგ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი და ყაზახეთის პრემიერი ალიხან სმაილოვი მედიისთვის ერთობლივ განცხადებებს გააკეთებენ, რასაც ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. ალიხან სმაილოვის თანხმობ დელეგაციაში შედიან ყაზახეთის მთავრობის, მათ შორის მრეწველობისა და ინფრასტრუქტურის, საგარეო საქმეთა, ვაჭრობის და ინტეგრაციის, ენერგეტიკის, კულტურისა და სპორტის, ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროების ხელმძღვანელი პირები.